შეიძლება თუ არა სამორინეებში ქართველების შეშვება ეს ინიციატივა სესიაზე უმრავლესობის წევრმა გელა გელაშვილმა დააყენა დეპუტატმა მას შემდეგ დაიწყო ამ საკითხზე საუბარი რაც სესიაზე კობა დავითაშვილის ინიციატივას განიხილავდნენ რომელიც ახალგაზრდების აზარტული თამაშების ზეგავლენისგან დაცვას გულისხმობს და საქციების გამკაცრებას ითვალისწინებს გელა გელაშვილმა დააყენა ინიციატივა რომ მოხდეს სამ აიგრძალო სამორინეებში ქართველების შეშვება და სამორინეები მხოლოდ ტურისტებისთვის იყოს გათვლილი და სამწუხაროდ დღესდღეობით როგორც მოგეხსენებათ ყველა ოჯახს კომპიუტერი აქვს აი ზუსტად ამ კომპიუტერებში ხსნიან ანგარიშს და თამაშობენ არასრულწლოვანებიც და სრულწლოვანებიც ეს არც ტურიზმზე მოქმედებს არც მოქმედებს დასაქმებაზე დიდად. რაც შეეხება კაზინოებს, გათვლილი იყო ტურიზმისთვის, კი ბატონო, დავტოვოთ ტურისტებისთვის. აგვძალოთ ქართველების შესვლა. მე აბსოლუტურად გეთანხმებით. უბრალოდ მე მინდა აღიხსნათ, რომ ამ კანონში აზარტული თამაშების ხსენება, კანონის მიზანი ამ ნაწილში ცვლილებების შეტანა არ არის. ამ ნაწილში ადმინისტრაციული კოდექსის ფორმულირება რჩება უცვლელი, სანქცია იზრდება. აქამდე რაც იყო, ჩვენ ამ ნაწილს არ შევხებივართ, იმიტომ რომ ამაზე ცალკე კანონის თემაა.